მახასიათებლები რომელთან ფლობელი ხასიათდება საგიბუნებით ის არის რაც შექმნა ალлахმა ხალხი და მოიწონა ის მათთვის რათა ყოფილიყვნენ ლამას ფორმასა და სრულყოფილ გარეგნობაში შუამავლმა عليه الصلاة والسلام თქვა ხუთი რამი საგიბუნებიდანა წინადაცვეთა სასიცოცხアドგილის გაფარსვა ფრჩხილების დაჭრა ეღლიის თმის ამოძრობა და ულვაშის შეჭრა сагибунების מחასიათებლებიდანაა сасиццо адгизе тмис капар스와 ეцодомас капар스와 сапарსის გამოყენების გამო და ესა სამართებელი спири ан сапарси ასევე შეიძლება იმ тмис мошорება капарсვის гареше როгорица мосациલેбели сашვალებები цინა და цвета ეს არის аучилиებელი мамакацებში сасурвелия игос дабадебидан мешвите დღეს радган упромале გამოжамრთელება და აгиზრდება патара სრულყოფილ მდგომარეობაში ულვაშის შეჭრა და მისი დამოკლება. დამოკლება არის გადაჭრება შეჭრაში, რაშიც მდგომარეობს სილამაზესის უფთავე და <li> <li>ფრჩხილების დაჭრა. ეს არის მათი გამალამაზება და მათ ძირებში დაგროვილი ჭუჭყის მოცილება. <li>იღლის თმის ამოძרוვა. ეს არის მასში არსებული თმის მოცილება. სასურველია მისი მოცილება ამოძრობით ან कापარსვით ან სხვაგვარად, რაც არის სისუფთავე და აკროპს უსიამოვნო სუნს. ამ ხუთ מחასიათებელს ემატება წვერის მოშვება, სივაკი, პირის და ცხვირის წყვით გამოვლება, თითის სახსრების დაბანა და ეს არის თითის სახსრების კიდეები, სადაც ჭუჭყი გროვდება. და ასევე სასიცოცხი ადგილის მობანა. მოწმუნეთა დედა აიშამ რადიલ્લાჰუ ანჰა და თქვა: ალლაჰიშ-შუა ბავალმა სალლა-લ્લાჰუ ალაჰი ვესალამ თქვა, ათი რამის აღიბუნებიდანა: ულვაშის შეჭრა, წვერის მოშშვა, სივაკი, ცხვირის წクლით გამოვლა, ფრჩხილების დაჭრა, თითის სახსრების დაბანა, იღლის თმის ამოძრობა, სასიცხო ადგილის გაპარსვა, სასიცხო ადგილის მობანა და პირის წクლით გამოვლა.